Ambebi, Samegrelos Shuagulidan. Ortuani Cinasari Patimroba Rustavi Oris Mkhardacharis Tvis. Stockholmshi Nobelis Rigit 114-te kvireuli iqveba. Radio Atinatis Sainformatsio Samsakhuri ganagrdzobs pirdapir etershi mushaobas studiashi Etiashonia. Natsionaluri modrobis udis organizatsiis tsevris Teimurad Basilayas tsnobit Samegrelos regionidan dges Kutaishi Rustavi Oris mkhardamjer aktsiaze dakavebulebis mkhardasaqerat 200-ze meti adamiani gaimgzavra. Solidarobas vutskhadebt dakavebulebs es biçebis sruliat udanashaulobi arian asave mkhardaqeras vutskhadebt Rustavi Oris da zogadet tavisupal medias ganatskhada Teimurad Basilayam. Rustavi Oris მხარდამჭერ აქციაზე დაკავებულების სასამართლო პროცესში ქუთაისში დასრულდა მოსამართლემ სამივე დაკავებულს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლის გადაწყვეტილებას დარბაზში ხმაური მოყვა. განცხადება გააკეთა ადვოკატმა გიორგი ონიანმაც. ის ამბობს, რომ მოსამართლეს არ ჰქონდა არანაირი საფუძველი დაეტოვებინა სამივე პირი წინასწარ პატიმრობაში. სასამართლომ უარი თქვა დაცვის მხარის შუამდგომლობაზე შეწყვეტილიყო სისხლის სამართლებრივი დევნა საქმეზე ან დაკავებულები გირაო სანაცვლოდ გაეთავისუფლებინათ. Rustavi Oris გარშემო მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით განცხადებები არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლების მიერ კეთდება ოპოზიციაში. ხელისუფლების ქმედებებს გმობენ და ამბობენ, რომ ქვეყანაში განსხვავებული აზრი იდევნება. Თუ Rustavi Oris იგივე ამპლუაში იქნება, რა ამპლუაშიც ის დღეს დგას და იტყვის განსხვავებულად, ბუნებრივია 2016 წლის არჩევნებში შედეგი მთავრობისთვის არასახარბიელო იქნება. ან იქნება Rustavi Oris და შედეგი იქნება როგორც მათ სურთ და არა ხალხს აცხადებს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ლიდერი ბაჩუკი ქანდავა. დღევანდელი საარჩევნო სისტემა არის უსამართლო. ამის შესახებ ჟურნალისტებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური უცხადებს. აღნიშნულის კონტექსტში გიგაური ფიქრობს, რომ საარჩევნო სისტემის რეფორმა 2016 წლის არჩევნებისთვის უნდა მოხდეს და მისი 2020 წლისთვის გადადება არასწორი იქნება. Umbravlesobas sarchovno sistemashi tsulebebis shetanastan dakavshirebit opozitsiis motkhovnas ekhmaureba. Martveli gundi gadatsqotilebis shetsvas arapirebs. Umbravlesobis tsavrabis ganmartebits samkhareo proportsiuli siebit archovnebis chatareba mkholod 2020 tslistvis moestreba. Dges tvilanat proportsiul archovnebze gadastvo sheudzlebeli ikneba atskhadebs tavdatsvisa da ushshrobis komitetis tavdomare Irakli Sesiashvili. Შინაგან საქმეთა მინისტრი დიდი ბრიტანეთის ელჩი შეხვდა. მათ საქართველოს ევროინტეგრაციის პერსპექტივები, ომხევი თანამშრომლობის საკითხები და სამმავლო გეგმები განიხილეს. გიორგი მხებრიშვილმა და ალექსანდრა ჰოლჰოლმა შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე და დაგეგმილ რეფორმებზეც ისაუბრეს. 27 ოქტომბერს ჟენევაში საერთაშორისო დისკუსიების მორიგი 33-ე რაუნდი გაიმართება. ვაპირებთ წავედ დავაყენოთ გალის რაიონში ქართულ ენაზე განათლების საკითხი, აცხადებს ქეთევან ციხელაშვილი. სამუშაო შეხვედრებს ჯგუფები 7 ოქტომბერს გამართავენ. საქართველოში ერაღებული ძალების მეხუთე ბრიგადის სამხედრო ტერიტორიაზე მეხუთე ქვაითი ბრიგადის ჰაერსაწინამდეგო ასაულის პირველი კლასის რიგითი თამაზ ვაჟაძე თამარაშვილი გარდაიცვალა. თავდაცვის სამინისტროს თქმით, ჯარისკაცის გარდაცვალების ფაქტზე დაწყებულია გამოძიება და მისი შედეგები საზოგადოებას უახლოეს მომავალში ეცნობება. რუსული სამხედრო თვითმფრინავი თურქეთის საჰაერო სივრცეში შეიჭრა. ამის შესახებ გამოცემა გარდიანი იტყობინება. საგარეო უწყების ცნობით რუსულმა თვითმფრინავმა თურქეთის საჰაერო სივრცე სირიის მხრიდან დაარღვია. თვითმფრინავის დაფიქსირებასთან თურქეთის სამხედრო უწყებამ ორი გამანადგურებელი F-16 გააგზავნა. თურქეთის საგარეო უწყების ცნობით მომხრეთა დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტროში რუსეთის ელჩი მიწვიეს და საპროტესტო ნოტაც გადასცეს. Stockholmshi Nobelis Rigit 114-te კვირეული იწყება. დღეს შვედეთის დედაქალაქში Nobelis პრემიის ლაურეატებს ფიზიოლოგიისა და მედიცინის დარგში დაასახელებენ. 9 ოქტომბერს კი ტრადიციულად ოსლოში მთავარი ჯილდოს Nobelis მშვიდობის პრემიის მფლობელის ვინაობას გამოავლენენ. წელშვედური კრონის კურსის ვარნის გამო პრემია $1,000,000-ზე ნაკლები იქნება. გავრცელებული ცნობით დაჯილდოებულებს $950,000 გადასცემენ. ყველა დარგის გამარჯვებულებს Stockholmshi Alfred Nobel ის გარდაცვალების დღეს 10 დეკემბერს დააჯილდოვებენ. მშვიდობის დარგში გამოვლენილ ლაურეატს კი პრემიას უკვე ოსლოში გადასცემენ.
ახალი ამბები რადიო თინათის პირდაპირ ეთერში თია შოუნი ამ გაგაცანით. დროებით.